მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა რეზიუმა. სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრევა. უკვე მეორე შეკვეთილი მკვლელობა ბოლო ორი თვის განმავლობაში. უკვე მეორე ადამიანი იღუპება, რომელიც სამართლიანობის აღდგენას ითხოვდა. ამას დაუმატეთ ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალება, სადაც ასევე ბევრი კითხვა არსებობს და საგანგაშო სტატისტიკას მიიღებს. ხალხი უკვე ასესვამს კითხვას: ვინ იქნება შემდეგი? რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? გახდა თუ არა სახიფათო სამართლიანობის აღდგენისთვის ბრძოლა? გარდაცვლილი ხარძიანი მეგობრებს და ოჯახის წევრებს უკვე ეჭვიტანილი წყავთ. მისი ყოფილი ბიზნეს პარტნიორი და წინა ხელისუფლების დროინდელი ჩინოვნიკი გია უდესიანი. თავად უდესიანი და მისი ოჯახის წევრები ასეთ განცხადებას ცილის სამებად აფასებენ. დღეს გადაცემაში ბესო ხარძიანის ყველობაზე ვისაუბრებთ. რა ინფორმაციას ფლობენ ბესო ხარძიანის მეგობრები? ვის აწყობდა ბიზნესმენის მკვლელობა და ვის ეკისრება პასუხისმგებლობა ქვეყანაში გახშირებულ შეკვეთილ მკვლელობებზე? დღეს რეზიუმეს ეთერში ლევან გოგიჩაიშვილი, უფლებადამცველი, სოფო ხორგუანი, სახალხო დამცველის ყოფილი მოადგილე, ნიკოლოზ მჟავანაძე, ადვოკატი, ლალი მოროშკინა, საჯელახსრულების მინისტრის ყოფილი მრჩეველი. მაშასე მივესალმები სტუმრებს სტუდიაში, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის და ჩვენ სამწუხარო თემაზე უნდა ვისაუბროთ, კონკრეტული ადამიანის შეკვეთილ მკვლელობაზე, თუმცა მე შესავალშიც აღვნიშნე, რომ ამან რაღაც თითქოს ტენდენციის ხასიათი მიიღო ჩვენს ქვეყანაში, ანუ რაღაც ერთი ადამიანის და ერთი ოჯახის ტრაგედიაზე აღარ არის საუბარი, საუბარია, რომ რაღაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ამაზე მინდა ვისაუბროთ, თუმცა მანამდე კონკრეტულად ამ საქმესთან დაკავშირებით მინდა რამდენიმე სიტყვა ვთქვათ. ლევან, თქვენს აკეთებდით კომენტარებს, ირაკლი კორძაი აკეთებდა, რომლის მოწვევაც მინდოდა, მაგრამ ვერ მოიცალა, რომ მოსულიყო დღეს გადაცემაში. მან პირდაპირ დაადო ხელი, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, გია უდესიანს. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ საქმესთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მივესალმები საზოგადოებას, რომელიც ჩვენ გვიყურებს. კონკრეტულად რა ინფორმაციას ფლობთ ამ საქმესთან დაკავშირებით? ის, რაც საჯაროდ ყველასთვის ცნობილია, ბატონი ბესო თავის დროზე ფლობდა კუსტბას, შემდეგ მოხდა ამ კუსტბის გადაფორმება, ოღონდ ეს მოხდა მას შემდეგ, რაც ბესო ხარძიანი დააკავეს. თქვენ გახსოვთ სოდის მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია, როდესაც როგორც თვითონ აცხადებდა, კეკელიძის ხიდის ქვეშ მანქანა გადააყენებიეს, თავს დაესხნენ მაშინდელი სოდის თანამშრომლები. მაშინ ხაზი გაუსვათ, რომ სოდს ხელმძღვანელობდა დევიჭელიძე და ჩაუყარეს პირში ნარკოტიკი, შემდგომში ჩაუდეს ასევე ნარკოტიკი მანქანაში, წაიყვანეს ეს ადამიანი, დააკავეს. მერე გახსოვთ ცნობილი პროვოკაცია, რომელიც მოუწყეს ციხეში. სხვათა შორის ახლა ის პატიმარი აღარ არის ცოცხალი, რამდენადაც მე ვიცი, მე მგონი თუ არ ვცდები, რამი შვილი იყო გვარად, რომელმაც ვთქვათ ითამაშეს კამერაში, რაღაც პურმალზე ითამაშეს. მერე აღმოჩნდა, რომ იმან მოთხოვა, რომ თითქოს პურმალზე კი არ გეთამაშე, შენს რესტორანზეო. და ამას მოყვა ის, რომ ვთქვათ მივიდა უდესიანი, უთხრა, რომ ვთქვათ ისეთი ამბები თამაშობდ რესტორანზე, თამაშობდნენ, ხო, და აღმოჩნდა, რომ ანუ ფაქტობრივად უბრალოდ ეს ფაქტი იმიტომ მოუყევი, რომ ძალიან მარტივად რომ გავაკეთოთ რა, ჯერ ეს ერთის პირველი გლდანის ციხეში ვერავინ ვერაზოს ვერ ითამაშებდა, თუ ეს არ იყო დაკვეთვა ვთქვათ მაშინდელი ციხის ადმინისტრაციის, იმიტომ რომ გალბატონი სოფო სახალხო დამცველის მოადგილე იყო და ძალიან კარგად იცის რა პირობები იყო გლდანში. თამაშის გამო კი არა, ლაპარაკის გამო და სუთქვის გამო ადამიანებს თამაშის სულს ხდიდნენ. შესაბამისად, ეხა იქ ვიღაცას კარტი რომ ამოიღო ან რაღაც წარმოუდგენელი იყო ჯერ კარტი და მითუმეტეს თქვათ კიდე კუსტარულად დამზადებული კარტის გამო ალბათ იქიდან კარცელიდან არც ამოიყვანდნენ არასდროს. შესაბამისად, ეს ყველაფერი იყო დადგმული, პროვოცირებული, შეგდებული იყო ეს ადამიანი. და ესეთი ჯაჭვი იყო ზუსტად ის, რომ ბესო ხარძიანს დაერთმო კუსტბა. შემდეგ ეხა ნუ უკვირ საზოგადოებას, ოდესაც ეს ყველაფერი დამთავრდა, ოდესაც თავარი შეკვეთა, რაც იყო ქართული საზოგადოების, ეხა სუხშირად ლაპარაკობენ, მე არ მგონია, ან მე ან ჩემი ოჯახის წევრებს, ან თქვა უმრავლესობა მისულიყო იმის განცდით, რომ არის კურსი შეენარჩუნებია ქართული ოცნება აირჩია ხალხმა იმის გამო, რომ დამთავრებულიყო სააკაშვილის რეჟიმი, რომელიც დამთავრდა.
და ნუ ეხა ნუ გაუკვირდებათ, ნუ რა ვის რო თქვა, გაჩნდება რაღაცა ლეგიტიმური ეჭები. ეხა მე პირადად ამას არ ვიტყვი ესე, რომ რასაც ოჯახის სიტყვებს არ გავიმეორებ, მაგრამ ამ ეჭვსაც აქვს ლეგიტიმაცია და აქვს არსებობის უფლება, იმიტომ რომ ანუ თავის ცხოვრებიდან გამომდინარე და იმ პროცესებიდან გამომდინარე რაღაცები შეიძლება არ გამორიცხო. იმიტომ არსებობს ლოგიკა, ადამიანური ლოგიკა და მეთუმეტეს ამ ლოგიკას თქვა შეიძლება გაამყაროს იმ ფაქტმა, რომ უკვე არის მართლა თქვენას მეორე ფაქტი და ეს არის უკვე მეორე შეკვეთილი მკვლელობა, მეორე შეკვეთილი მკვლელობა ბატონ იურა ვაზაგაშვილის შემდგომ, რომელიც რა თქმა უნდა ტოვებს სერიოზულ კითხვებს და ტოვებს სერიოზულ ეჭვებს. ეხლა როგორც ადამიანს ეხლა ბუნებრივად შეიძლება რაღაცებზე დაიწყო ფიქრი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამაზე ძალიან დროულად მოხდეს გამოძიება. როგორ წავა გამოძიება, დააკავებენ ამ ადამიანს, არ დააკავებენ, ესა ძალიან რთული ამაზე კითხვის გაცემა პასუხი, მაგრამ ფაქტია ის, რომ უკვე დღეს ადამიანებს აქვთ განცდა იმისა, რომ ისინი თავს ძალიან დაუცველებლად და დღეს ქონდა სხვათაშორის ჩვენ ორგანიზაციას ესეთი ინიციატივა, რომ მე ალბათ ფიქრობ და ამ ადამიანებსაც მოუწოდებ, განსაკუთრებით ეს ადამიანები, რომლებიც ძალიან დიდქონებაზე აქვთ დავა, წინა დიდქონებაზე აქვთ სასამართლოში დავები და თქვა პროკურატურაშიც აქვს შეტალი განცხადებული და ედავებიან წინა ხელისუფლების მაღალ ჩინოვნიკებს თუ მათთან დაახლოებ პირებს, სახელმწიფოსგან უკვე ოფიციალურად მოითხოვონ დაცვა და საუბრობთ მე გარკვეული დეპარტამენტი რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროში არის. ხო, არა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანებმა, ამ ადამიანებს შეიძლება გაუჩნდეთ უკვე თავი, ან რაღაცა ხელი შეუწყო სახელმწიფომ, რომ ეს ადამიანი ამ ადამიანებმა იქნება თავი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად გამართლებულია ამ ეტაპზე პირდაპირ ესე დასახელება, თუნდაც ეჭვის დონეზე კონკრეტული გვარის ადამიანის, რომელიც შეიძლება იყოს, ვთქვათ, ყველაზე დამკვეთი და ახეშენ. ანუ თუნდაც ვთქვათ, ჩვენი კოლეგის ირაკლი კორძენის ხრიდან, ან ოჯახის წევრების ხრიდან მიიჩნევა. მოგესალმებით თქვენს სმაილს მაკურებელს. თეთრა, აქ რა განცხადება, რატო აკეთებს ამას განცხადება, რას განცხადება, რატო გააკეთე ირაკლი კორძა, იმას თავად იტყვის, რატო აკეთებს ასეთ განცხადებას ოჯახი, ამას ვერ შევაფასებს, უბრალოდ ჩვენ ბევრს ვისაუბრებთ რა, ჯობია რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მსგავსი რამ შემდგომში არ გავითარდეს, ან შევაფასებთ რეალურად რა მოხდა, რა საფრთხეების მატარებელია ჩვენთვის, მოქალაქეებისთვის, ქვეყნისთვის. მაგრამ ნუ ადამიანი არის გარდაცვლილი, მას არაფერი ეშველება ხა, ნუ მიუსამძიმრებ თქვენი ეთერიდან ოჯახსაც და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არის ბოლო შემთხვევა. ერთი თრი ყველაზე რთული და ყველაზე მძიმე ჩემთვის აქ არის ის, რომ დაუცველობის განცდას რომ თავი დავანებოთ, ანუ სახელმწიფო არ არის ჩემი, ანუ მე ესე რა ხდება, რომ დესო ხარძიანი რომ კარგი რა გადაიტანა, არ გულაპარაკოთ რა იყო ხო, აი ყველაფერი ეს გადაიტანა, ჩასვეს, ჩაუდეს ნარკოტიკი, არ ჩაუდეს, როგორ ჩაუდეს, რა ქნეს, აწამეს, მოაწერა ხელი ერთ დღეში გადაფორმდა, გადააფორმა ყველაფერი, ეს ყველაფერი ვიცით, ეს მეთოდები ძალიან ბევრი მაგალითი შემილია, მსგავსი გავხსნა რომ ამის 2 საათზე პროკურატურაში რომ მიდის ადამიანი, რომ ერთადერთი სარჩო რაც აქვს იმას ჩუქნის, იქ რატომ კაც ასევე ხდება საქართველოს სიყვარულით გულანთებული პროკვის არ აქვს ნოტარიუსი და ყველაფერს ჩუქნის სახელმწიფოს, მსგავსი რა ნახეთ და ბევრი იყო. მაგრამ აი ეს ამ ადამიანმა გადაწყვიტა წავიდეს სამართლებრივი გზით. ანუ პროკურატურა, თუ რაღაცა ფინანსური პოლიცია, თუ სასამართლო, მიდის სამართლებრივი გზით, როგორც ჩვეულებრივ ნორმალურ სახელმწიფოში უნდა ვიქცეოდეთ ჩვეულებრივი ნორმალური მოქალაქეები და ამ დროს რა ხდება? ამ დროს ერთი პროცესი მოგებული ჰქონდათ როგორც პრაქტიკულად, მაგრამ აი როგორი ყველაზე დიდ საფრთხეს სწორედ აი აქ ხედავ მე, იმიტომ რომ იცით რისით რა ყველაზე საშინელი რაც არ ვიცავ ამბობთ იმაზე, რომ ის რომ ახლა ოჯახი გაჩერდება, ჩილს მიატოვებს, ან რაღაც ამას გამოვრიცხავ რა თქმა უნდა. ის რომ ახლა იქ ვიღაცას იმედი ქონდა, ეს კაცი მოკვდება და მე გადავიფორებ ან დავიტოვებ ქონებას, ესეც პრაქტიკულად შეუძლებელია ამ თარმაში რა თქმა უნდა. მე ვხედავ რომ აქ არის რაღაც, შეიძლება ვიღაცას შეთქმულების თეორიად მოეჩვენოს, მაგრამ მე ასეთი განცდა მაქვს, ეს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული ხმედება არის, ის რაც იური ვაზაგაშვილის შემთხვევაშიც მოხდა. იცით რა იქ რო ყოფილიყო, რაღაც მაშინ იყო საუბარი რაღაც კონკრეტული დავა ბიზნესზე თუ რაღაცა ვიღაცა წენაზე, ის არ გააკეთებდა ამას. მაგრამ აქ შეიძლება საუბარი რომ რაღაც ორმა ადამიანმა გარკვეულ მე ინტერაქტივი ჰქონდა გააცემს და ხო ორმა ადამიანმა ფული ვერ გაიყო, რაღაც ქონება ვერ გაიყო, ხარძიანის თემაზე ვიცახე. ხო, ანუ მაგას არ გააკეთებ. პრობლემის ნაწილი ამას. ხო, ანუ იცით როგორ არის, ამას არ გააკეთებ, ან იგივე იური ვაზაგაშვილის შემთხვევაშიც ამ იგივე საუბრები იყო გახლავთ, რაღაც სპეკულაცია ვიღაცა სადღაც აწენა, ამას არ გააკეთებ შვილის თუ გინდა ვიღაცის სადღაც მოკლა ხო რაღაცა, რომ ამას არ გააკეთებ შვილის ასაფლავზე, იქ სადაც მინისხლებთ ასეთი ცინიზმით, თუ ეს რაღაცა ჩემი და შენი ფინანსური დავაა და მე ვერ
აღარ მოვითმინე და დანა გაგიყარე მუცელში. ანუ რაღაცას ხოლმე ძალიან საშინელად რომ ლაპარაკობ, მაგრამ ეს ყველაფერი, თან მე განცხადებების შეფასებებს რასაც უყურებ, ხედავ რომ აი ვერთო სახელმწიფო ხელისუფლება არ არის თავის ადგილზე, სახელმწიფო თავის ფუნქციას ვერ ასრულებს. თავარი რაც არის, მან ჩემი უსაფრთხოება, უსაფრთხოების გარანტია უნდა იყოს ჩემთვის სახელმწიფო და აი აქ ყოველს რა რაღაცა ხლევანი ამბობდა რომ დაცვა რა თქმა უნდა არსებობს დაცვა ყოველთვის თავი დავარმოთ მოწმეთა დაცვის პროგრამა და ასე შემდეგ მაგრამ რამდენია აი 1000 ადამიანი რომელიც ჩივის პროკურატურაში რომელსაც პრობლემა ქონდა 1000 ადამიანის აი ხა რამდენ თანამშრომლო დავიყვა იყოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ანუ და თან მე ცით როგორ არის შეკვეთილი მკვლობა ისეთი რამეა ისეთი პროფესიონალი შენ რაღაც დაცვა როცა ყავს იმას შეიძლება სადარბაზოში ზაღმარ ვარ გიყმიოს იმისგან დაგიწოს თორე ვიღაცამ სადღაც შეუკვეთო სადღაც სნაიპერი დაჭდა ანუ ძალიან ცუდ რაღაცა ვულაპარაკობ აქ არის ყველაზე ცუდი ის რომ მე ასეთი ტიპის ურთიერთობებში სახელმწიფო თავის როლს შეასრულებს იმიტომ რომ აი ესე იგი მე არ ფიქრობ იმას რომ ვიღაცებს შეეშინდებათ და ჩილს არ გააგრძელებენ და არ მოითხოვენ თავენ ამის არ მეში ანუ ამას უბრალოდ ხედავს რომ მე ვიღაცა წავადა სახელმწიფო თუ არ მე იქნებ ვიღაცა კრიმინალებს დავალაპარაკო იქნებ სხვა გზები მომდევნო ან სხვა პროცესები შეიძლება განვითარდეს ამას ამის საფრთხე ხედავ იმიტომ რომ მე თუ ვიღაცამ ჩემის მკვლობა შევიკვეთა მე იმის მკვლობა შევიკვეთა და ანუ აი ამ საფრთხეს ხედავ და ამაზე უნდა ვიფიქროთ ეს რა გავიაზრო კრიმინალური გარჩევების სფეროში ხო და ეს არ უნდა მოხდეს ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის და აქეთ აი ეს ამ საფრთხეს ხედავ და აი ამაზე უნდა ვიფიქროთ დიმშელოთ და სიმართლე გითხრათ, ყველაზე ერთ-ერთ პრეტენზიას, რასაც უყერებ იმ ადამიანს, ვინც არიან და უშ ხელისუფლებაში, აღმასრულებელში თუ პოლიტიკაში არიან ოპოზიცია იქნება თუ ოპოზიცია, მე როცა ხედავ, როცა ერთ საქმეების გამოძებ რომ და პროკურატურის საქმეებს ასამართ, პოლიტიზება ხდება. ყველა ცდილობს პოლიტიკური ქულა ჩაიწეროს რაღაცა კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. აქებს პროკურატურას თუ აძაგებს პროკურატურას. ანუ ყველა რაღაცა პოლიტიკურ ქულას იწერს. აი აქ ჭირდება რაღაცა მეტი სიფრთხილე რომ ეს სისტემა რომელიც რეალურად და სახელმწიფო რომელიც ჩემი არის ხო აქამდე რომელიც ცდილობს რომ ჩემი გასაგები რეალურად შედგეს. გასაგები, დიდი მადლობა ლალი ერთ-ერთი ეთერში დიმიტრი ლორქმაძე ახსენა რომ თქვენ და ის შეხვდით ბესოხარძენს როცა ის ციხეში იყო და მან მოგიყვათ თქვენ თქვათ როგორ გადააფორმებინა ეს კონება და ასე შემდეგ თქვენს რას თქვენს უკავშირებთ ან კონკრეტულ საქმეს ამ საქმის გაგრძელება გონიათ ეს კვლელობა მოგესალმებით, მე კიდევ ერთხელ მიუსამძიმრებ ოჯახს, ეს არის საზარელი სურათი, რაც ხდება დღეს ხარძიანების ოჯახში. მე გუშინ რაც თქვა ძიმამ, ალბათ მე და ძიმა ჩვენ თავს არასდროს არ მივცემდით ამის გასაჯაროების უფლებას, რომ არა მომხდარი ტრაგედია. ნამდვილად ვადასტურებთ იმას სიტყვებს, იმიტომ რომ ჩვენ მოხდით მერვე საპრობილეში მაშინ, როდესაც მონიტორინგის საბჭო შედგა და ეს ის დღე იყო ოქტომბერი 2012 წლის და მე როგორც ბესოს მეგობარმა რა თქმა უნდა 20 პრაქტიკულად 25000 პატიმარი მოვინახულეთ, მაგრამ ბესოს შემთხვევაში რა დავაფიქსირე, რომ ის იყო აბსოლუტურად გაჭაღარავებული. და როდესაც ვკითხეთ რა მოხდა, როგორ მოხდა, მან თქვა, რომ სულ რამოდენიმე დღეა, რაც გადამიყვანეს საკანში, სადაც ორნი ვართო, მანამდე ვერ იდებოდი საჭმლის ჭამას, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ჩემი მოწამლა აქვს გადაწყვეტილი, მოყოლილი ქონდა როგორ გაყავდათ და როგორ უმოწყალოდ ცემდნენ და ყველა ცემის წინ ეუბნებოდნენ რომ მოკითხვა შემოგითვალა უდესიანმა. ეს არის ბესოს სიტყვები, ეს არის ის რასაც ოჯახი ამბობს. მე მხოლოდ ვიმეორებ ამ სიტყვებს და მე და ძიმა ვიყავით მომსწრე ზუსტად აი ამ საუბრების და როდესაც გაიყვანეს გასაუპატიურებლად და სამწუხაროდ ასეთ ფაქტებს ქონდა საქმე ციხეში, ადგილი ციხეში, ბესო ისე ყვიროდა და ეს იყო ისეთი საზარელი ყვირილი და იმ მომენტში გაჭაღარავდა და მოხდა ისე რომ საკნებიდან დაიწყო ძალიან დიდი ხმაური და ბესო ამბობს რომ ამბობდა მაშინ რომ ზუსტად ამან გადამარჩინა და იქაც ეუბნებოდნენ რომ ეს არის უდესიანის დაკვეთა. ამ შემთხვევაში ან უდესიანს ყავდა შიგნით მტრები და უნდოდა რომ მათი აი ეს მტრობა უფრო გაღრმავებულიყო რომ ადრე თუ გვიან როდესაც გამოვიდოდა ციხიდან ბესო პირდაპირ სამიზნე ყолоდა უდესიანი ან ნამდვილად ესე. ანუ ყველაზე ცუდი ის არის რომ უდესიანმა არ უარყო ეს ყველაფერი, მეცაც გეტყვით ბოდიშიც არ მოუხადეს იმ ისთვის რომ ნამდვილად ერთღამეში დაემშვიდობა ბესო ხარძიანი იმ ქონებას რომელიც წლობით ეს აგურაგურა შენა ყველაფერი და ბოდიში არავის არ გაუგია. მე მინდა ერთი რამე ვთქვა რასაც ოჯახში საუბრობენ და რაც გავიგეთ რომ უდესიანმა შემოუთვალა ოჯახს რომ მე დღევანდელ მთავრობასთან ყველაფერი მოგვარებული მაქვს და ეს იყო გარდაცვალებამდე ბესოს ზუსტად ამ საზარელ ფაქტამდე და მე ამ მთავრობასთან მოგვარებული მაქვს ყველაფერი მაგრამ ბესო ფეხს ვერ დაადგამს ვერ
ადრესდროს კუსტბაზე ხა. დღეს ცხადია ოჯახის წევრები ამას უყურებენ როგორც იმ მუქარის აღსრულებად, ეს შეიძლება იყოს დამთხევა, მაგრამ ან თქვენც რაზეც ირაკლი კორძოე საუბრობდა ჯანყარაშვილზე, ნაცლიშვილზე, ამაზე გააქვთ თქვენს ინფორმაცია? მე ვამბობ მარტო იმას, რაც შემოთვლა. აი გეუბნებით, რაც იყო შემოთვლილი, რომ მე ყველაფერი ტელეფონის ზარით იყო შემოთვლილი, მე მოგვარებულებმა ყველაფერი და ბესო ფეხს ვერ დაადგამს კუსტბაზე ხა. ეს იყო გადატანითი მნიშვნელობით ნათქვამი, მაგრამ ის რომ რამოდენიმე დღეში ჩამოვალ თბილისში, აი ეს იყო ნათქვამი ხა. დღეს მткиცებული ფორმით მე არ მინდა საუბარი, მე საუბრობ მარტო იმაზე, რაც მოხდა კონკრეტულ ფაქტზე, რომ დღეს დღისით მზისით მაყუჩიანი იარაღი დადის მკვლელი და ადამიანებს კლავს ქუჩაში. ჩვენ გვაქვს აბსოლუტური განცდა დაუცველობის და მე ძალიან მაინტერესებს, როდესაც პრემიერის პრესამსახური აკეთებს ნეკროლოგი ქვია ხო უსამძირებს ოჯახს და იქვე საზოგადოებას თითისკნევით ეუბნება, რომ თუ გამყარებული ეჭვით არ გექნებათ რაღაც, ანუ ჩვენ ვარაუდის დონეზეც არ შეგვიძლია ვისაუბროთ. მე მაინტერესებს, მე რომელიც ვიყავი ადამიანი, რომელიც გაასაჯაროა გუდაძე გიორგიზე მომხდარი აი ეს გასროლა. ანალოგიურად იყო 4 ტყვე აქვს მუცელში ნასროლი, უბრალოდ საკონტროლო გასროლის დროს დაიხარა და აცდა და ჩვენ ვისხედით 2 დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროში გუდაძე ამბობდა სავარაუდო ადამიანებს, ვისაც შეიძლება და ეს ჩაედინათ და ამ დროს საზღვარს ატოვებინებენ სულ სხვა ბიჭებს შავბნელი წარსულით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები და თან აძახებენ ლალი მაროშკინას, უნდა და თქვენ დაგეტოვებინათ საზღვარიო. ხა რა ქვია ამას, თუ პირდაპირ ვიღაც არ ცდილობს შენ გაგხადო სამიზნე. აი ამიტომ აქ ეს განცდა საზოგადოებისთვის. ნიკოლოს მინდა ვკითხო, ბევრი მათ შორის ვთქვათ მეგობრები, ბესო ხარძიანის პირდაპირ ხელისუფლების ხო თუ მოქმედ წევრებს ისკენიშვენენ ხელს და ზოგადად პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებენ იმაზე, რაც ხდება ქვეყანაში. თქვენი შეფასება როგორია, ეკისრება თუ არა პასუხისმგებლობა ხელისუფლებას ამ ყველაფერზე? რა თქმა უნდა, ქვეყნის უსაფრთხოებაზე პირველ რიგში პასუხისმგებელია ხელისუფლება, ამას ვერავინ ვერ უარყოფს. როდესაც ქვეყანაში ხდება ესეთი დანაშაულობები და ქვეყანას ყავს თავის უშიშროება პოლიცია, რა თქმა უნდა, მათ ეკისრებათ პასუხისმგებლობა იმაზე, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა. მაგრამ ვინაიდან ჩვენ კარგად გვახსოვთ, რა ძალასთან გონდა საქმე, გავიხსენოთ მიხეილ სააკაშვილის განცხადება, ის რომ ის აპირებს არჩევნებამდე ხელისუფლებაში მოსვლას. დღეს ახლა ჩვენ პირდაპირ ვერ დავადებთ ხელს, რომ ეს მინდა თუ არა ნაციონალების გაკეთებულია თუ დესიანის გაკეთებულია, მაგრამ ვინაიდან ვიცით ამ ხალხის მეთოდები, როგორ ითხოვდნენ გვამებს, ტელეთერით ვიხილეთ, ორი გვამი გვინდაო, როგორ ხოცავდნენ ხალხს, იგივე გურამ შარაძის ფაქტი გავიხსენოთ, როგორ ქუჩაში მოხდა მისი ლიკვიდაცია და დაფიქსირდა, რომ ის ადამიანი, ვინც იხდის საჯელს, დღეს ნამდვილად არ ჩაუდენენ, იმიტომ რომ ის გამოგქვეყნდა კადრები და ნამდვილად არ არის ის ადამიანი დღეს, რომელიც იხდის საჯელს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მაინც ეჭვი გიჩნდებათ, რომ ნაციონალური მოძრაობაში არა, ეჭვი გიჩნდება, იმიტომ რომ ამ ხალხის ხელწერა ეს არის. აი ვისაც ყობდა ესეთი თითქოს ბოლო დროს, ყველაფერს ნაციონალური. არა, ვისაც ყობდა, მოდი აი ვთქვათ ლოგიკურად, ვისაც ყობდა ეს ყველგობა. ხარძიანმა სამართლიანობა ნაწილობრივ აღიდგინა თავისი და მე სხვათა შორის სინანულით მინა აღნიშნო ორი კვირის წინ ჩვენ ერთად ვიყავით გადაცემაში და ძალიან გახარებული იყო იმითი, რომ თანაც იყო დაახლოებით ერთი თვით ორი, ესე იგი ეხა ელოდებოდა პროცესს, ანუ სააპელაციო სასამართლოს იგივე გადაწყვეტილებას გამოიტანდა როგორც საქალაქო, ანუ ამ ადამიანს უკვე ფაქტურად აღდგენილი ჰქონდა სამართლიანობა. ანუ ეს ამ ადამიანის მოცილება პირდაპირ შედიოდა იმ ადამიანის გეგმებში, რომ ქვეყანაში ყველაფერი არეულიყო, დაბრალებოდა ხელისუფლებას, რომ აი ვერულიან დამნაშავეებს, კრიმინალებს და ქვეყანაში არის განუკითხაობა და უნდა გითხრათ, რომ აი მსგავსი ტიპის დანაშაულებების გახსნა საკმაოდ რთული არის. ეხლა მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანი, ვინც ეს განახორციელავს, დიდი ალბათობით უკვე ლიკვიდირებული იქნება, იმიტომ რომ უამრავმა მოწმემ მიუთითა ეს ტელეეთერებში იყო ეს ფაქტები, რომ დაინახეს, ნუ სახე არ დაუნახეთ, მაგრამ აღნაგობა რა სიმაღლის იყო და ეხლა არავის არ აწყობს იქ, რომ რაღაც საფრთხეში ჩაიგდო. ეს რომ შეკვეთილი მკვლობა, ეს 2-4, ამაზე დავა არ არსებობს და აქედან გამომდინარე, მით უმეტეს, როდესაც უკვე დიდი ალბათობით შეიძლება იმის თქმა, რომ უშუალოდ შემსრულებელი შესაძლოა ლიკვიდირებული იყოს, მით უფრო ძნელდება ამ საქმის გახსნა, მაგრამ მიუხედავად ამისა, გამოძიებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს. იმიტომ რომ ჩვენ მართლა არ უნდა დავემსგავსოთ სიცილიას და მე ვფიქრობ, რომ ერთხელ და საერთოდ აი ამაზე კითხეთ, თქვენ ხელისუფლების როლს რაში ხედავთ აქ? იმაში ხომ არა, რომ ამ მართლაც გააჭენურა ეს პროცესი? აი სამართლე, ეხა იცით რა არის, თქვენ კარგად გაიხსენეთ, ერთი თვის წინ 25000 კაცი შეიკრიბა ეს პატრიოტთა ალიანსმა მოაწყო ამის ორგანიზება აქციისა, სადაც
ახალი ლიკვიდირებული იყო მაშინ ვაზაგაშვილი, იმდენად ესე იგი პლუსი იყო საკმაოდ მაღალი და რეალურად ხალხი საკმაოდ აღელვებული იყო აი ამ ფაქტით. ეხლაც ანალოგიური ვიღაცამ რომ მოუწოდო ხალხს, ორჯერ მეტი ადამიანი გამბოვა. ანუ ეს ხალხის ვისკენ წავა? ეხა ნაციონალები არ არიან ხელისუფლებაში, ხო წავა ხელისუფლების ვიღაცა სურს, ის გარკვეული ნებათაღელვა, ის გარკვეულწილად აი ეს შეკვეთილი მკვლელობები მიმართოს ხელისუფლების წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ხელისუფლებამ პირველ რიგში უნდა გაიხსენოს ის დაპირება სამართლიანობის ადგენასთან დაკავშირებით. დღეს მაგალითად კუბლაშვილი, რომელიც აღარ არის უკვე, არავითარ იმუნიტეტი მას აღარ აქვს და აღარ არის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. მე ვფიქრობ, მან პასუხი უნდა აგოს სანამ საზღვარგარეთ წავა და დატოვებს საქართველოს ფარს. რაზე უნდა აგოს? რაზე უნდა აგოს და იმაზე უნდა აგოს, რომ სწორედ სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენების შედეგად ხდებოდა ადამიანების გაუპატიურება. ეხლა როგორ შეიძლება ის მოსამართლე პასუხისგებაში არ მისცე, რომელმა მოსამართლეს გამოიტანა ესეთი გადაწყვეტილება, სადაც წერია იქ აღწერილობით ნაწილში, რომ დაუდგენელ ვითარებაში, დაუდგენელმა პირებმა, დაუდგენელი იარაღით მოკლეს ადამიანი. ან ის მოსამართლე არ დასაჯა, რომელმა მოსამართლეს ადამიანი გაასამართლა მკვლელობის გამო და ეს ადამიანი ცოცხალი იყო. და აი ეს შეკვეთები მოდიოდა კუბლაშვილისგან და იქ სამეურნეო დანაშაულებებიც არის და მე ჩვენ ამით გავიგებთ, ვინ ახორციელებდა დაკვეთას კონკრეტულ საქმეებზე. იგივე ხარძიანის მიმართაც, რომ უკანონოდ გაასამართლეს ეს ადამიანი და ჩაუდეს იქ ნარკოტიკი. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს მაინტერესებს თქვენ მოგესმინა ხელისუფლება სწორად იქცევა თუ არ იქცევა სწორად. არა, ხელისუფლებამ უნდა გამოიძიოს ეს საქმე, მაგრამ აქ იმაზეა. გამოძებაზე არ არის, აქამდე რომ მივედით. არა, აქამდე რომ მივედით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქვეყნის უმაღლესი პირები, თავდაცვის მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი, ქვეყნის ქალაქის მერი დღეს არის საპატიმროში. ზებნა გამოცხადებული წითელი ცირკულარი ზურა ადეიშვილზე. თქვენ კარგად ხედავთ, რა დაწოლა ამერიკის შეერთებული შტატებიდან, როდესაც ელჩი გამოდის და პირდაპირ ამბობს, რომ ბრას უდაუმძიმებთ პირებს და ის დროს ესმის განცხადებები, რომ დაბალი საშუალო რგოლის ჩინოვნიკებს არ შევეხებით და საბოლოოში ეს ფორმულირება საჭირო, ეხა მან ცოტა არ იყოს ამ დაბალი და ასე არ არის ნათქვამი, რომ დაბალი და ვიცი თანამშრომლები. არა, ვითანამშრომლები. ისა სისხლის სამართლის დანაშაული არ აქვს ჩადენილი, ამაზე ელაპარაკი თორე. შენ თუ სისხლის სამართლის დანაშაული გქ ჩადენილი, დაბალი საშუალო თუ კარისკაცი რო იყო. თქვენ მოისმინეთ. მე მოვისმინე და ნახე განმარტება. აი მაგალითად პრემიერ-მინისტრის ბოლო განცხადება, რომ სპეცრაზმელი არ შეიძლება იყოს დანაშაულე და მოდით ამდენ მიუხედავთ იმისა, რომ რას არა დანაშაულებრი ბძანებას ვინც ასრულებს, თქვენ ხომ მოისმინეთ ეს განცხადება? კი, მოვისმინე და სპეცრაზმელს არ შეიძლება დაეკიროს პასუხმაშოვისას 8 სპეცრაზმელი უზით უკვე წეთეში. არა, არა. სპეცრაზმელს და ეს ვერც სპეცრაზ ვერავის ვერავის კონ ვერა თავისუფლებს პასუხისგებლობას. ხო და მაგას ამ ფრაჩი ეხება საშუალოს და მცირეს კი არა და როგორ ქვია საშუალოსაც რამთი უფრო დაბალი და თუ კარისკაცი იყოს, თუ დანაშაული ჩაიდი და სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა და ეს პირდაპირ მტკიცდება. მაგას ვერა ამას არაფერი უშველეს. მაშინ გამოაცხადონ საყოველთაო ამნისტია, ხო? და ვთქვათ, რომ ვაპატიეთ. იქ იყო საუბარი იმაზე, რომ სისტემა ხომ მუშაობდა. შენ შეიძლება პირდაპირ არ ქონდა შესრულებული რაღაც დავალება, მაგრამ არ გაგაგებს სამსახური. ეს საუბარი რა ძირითადი პრეტენზიები რაზე აქვს, რომ პროკურატურაში მიდიან და ხვდებიან ის პროკურორები, რომლებიც უშუალოდ ახორციელებდნენ კონდრაქტს. ხო, პროკურატურის პრეტენზიები მე ჩემი ლეგიტიმურად ხარ. ეს იგივეა შინაგან საქმეთა სამინისტროში, მაგალითად ბატონი ზაზა ხატიაშვილი დღემდე ამბობს, რომ საქმე, რომელიც მოიგო სტრასბურგის სათამართლოში, წამებელი ადამიანი დააწინაურეს. იხსით ამ საქმეს ხშირად ყვება ის ეთერში. ამაზე არის საუბარი. ხო, გეუბნები, დღეს სახრობ ისა პატიმარი რეკავს მანუკიანი მეუბნება, რომ რამდენი განცხადება დაწერა, პირდაპირ მტკიცებულებები აქვს, რომ ბაჩო ახალ ჩვენს მოხსენებებში იყო ბაჩო ახალ როგორ აწამა, მაგრამ არ ძრა არის, ძრა არ ხდება მის საქმეზე. ყველაფერს თავიდან პრეტენზიები პროკურატურას მეც მაქვს, ვეხმარებ სახალხო ბანკის ყოფილ მფლობელებს, რომელთაც ერთი წლის განმავლობაში გაუჭი ანურეს პრობლემა, ანუ მაშინ როცა ლაშანაც შული იყო გენპროკურორის მოადგილე. ეხლა მთავარი პროკურორის მოადგილე. ახლა შეიცვალა ვითარება და ეხლა უკვე დაზარალებულად ძნეს, მაგრამ ის ერთი წელი, ხო? ისეთივე პრეტენზიები ჰქონდა თა ლაშანასრუშვილის მოთ, როგორც ამ დღეებში ირაკლი კონდენსატორის ფანატიკოს. ანუ ლაშანასრუშვილის პრობლემა იყო რეალურად. ძალიან ბევრი ითქვა. მე არ ვიცი, ლაშა პირდაპირ შემოძოს, მაშინ შევიტანდი განცხადებას მაშინ მის წინამდებ, მაგრამ ის რომ აჭეჭები არსებობდა, ის რომ ძალიან ბევრი ადამიანის ამას სწორდა, ყველაფერს თავიდან მესმის, რომ საქმე ერთ დღეში გახსნები არ მინდა. არ მჯერავ, ნახეთ ეს საქმეებს, მაგრამ ორი წელი წად ნახევარ, ხო, ერთი წლის განმავლობაში ყველამ ულება შეგრუდა, ჩაიფარცხა მერე საქმე, შეწყნა გამოძიება. ახლა თავიდან ახალი პროკურორი რომ მოვიდა, ხელახლა და მტკიცებულები დაალაგა და აღმოჩნდა, რომ საკმარისი მტკიცებულები არის და ადამიანი დაზარალებულად წნეს. ამიტომ ეს პრობლემები არის. მაგრამ მე მეკითხე შესავალში, რომ ამარ გახდა ქვეყანაში სამართლიანობის აღდგენისთვის ბრძოლა სახიფათო? გახდა სახიფათო? სამართლებრივი ბრძოლა იულია არცა და არასოდეს არ არის და სულ მაგიტომ ამბობ, რომ ამბობენ უფლება დამცველიო, ნე უფლება დამცველი ნელსონ მანდელა ვიცი მეთქი და ეს ძალიან რთული რამეა. ეხა ხალხს თუ ხი და კოსტუმი დავჯდე, ამჯერ ასეთი რაღაცების მის თუმეტეს იმ ქვეყანაში, სადაც ყველაზე მეტად
ილახებოდა უფლებები. ეს უფლებები უნდა აღვადგინოთ. არა, მაგრამ ბურთოვან კონკრეტული ორი უფლებებიდან გამომდინარე. კი, მაგრამ ხომ შეუძლებთ ეს ამას ასე ყველაფერს ასე ადვილად ვერ გავექცევით და ასე ადვილად ვერ დავალაგებთ. უნდა გავაგრძელოთ ეს გზა, რომ რაღაცნაირად დავალაგოთ. ანუ უნდა დავიჭიროთ შუალედური გზა, რომ ესე იგი ზედმეტი, ანუ ის რომ ხალხის მოთხოვნა რომ დროზე მოხდეს რაღაც, ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს ისე როგორც ვნახეთ, რომ შევარდა, დაიჭირა, გამოიყვანა, საპროცესოზე ხელი მოაწერინა, ძმა დაიჭირა და მე ყველაფერი. ანუ თქვენი აზრით ხელისუფლება სწორად მიდის, სწორი ზეთი. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ აქ არის კიდევ ერთი მომენტი და ამასაც ესეც უნდა გავიაზროთ. ყველა შემთხვევაში იწყება მე ძალიან ესეთი როგორ გითხათ, ახლა გადასული ოპოზიციაში თუ მანამდე ვინც იყო ოპოზიციაში, ანუ პროკურატურა არის პოლიტიკური ბრძოლის იარაღი. არ მივცემ ჩემ თავს უფლებას თქვა, რომ პროკურატურა არის პოლიტიკური ბრძოლის იარაღი. ისეთი პრეტენზიები სასამართლოს მიერ შემიძლია უამრავი ფაქტი ჩამოყო, მაგრამ ჩამოთვალო, მაგრამ კონკრეტულად მიპასუხე, ხელისუფლებას სწორი გზით მიდის ამ სამართლებრივ აღდგენას რაც ქვია თუ არა? მე ვფიქრობ, სწორი გზით უბრალოდ უკეთეს იქნება თუ ეს იქნება უფრო შემწირებულ ვადებში. სხვა ჩვენი სტუმრების მოსაზრებებს ამ საკითხზე მოვისმენთ ბაზაზე და ემითარებაზე, რაც ქვეყანაში არის შექმნილი. ჩვენი სტუმრები არიან ლევან გოგიჩაშვილი, სოფო ხორგვანი, ლარი მოროშკინა და ნიკოლოზ ჟავანაძე. ლევან, თქვენთანაც მინდა იგივე შეკითხვა გადმოვიდე. ვითარება შექმნილს როგორ შეაფასებ? ხო არ მიიღო ამან რაღაც ესე ტენდენციის სახე, რომ ადამიანი, რომელიც მაგალითად აქ ისე დაემთხვა, რომ ვაზაგაშვილიც ელოდებოდა, რომ მალე დასრულდებოდა მისი შვილის გამოძიება, ანუ სამართლიანობა აღდგებოდა მის მიმართ და მოკლეს. ბესო ხარძენიც ამბობდა, რომ პირველ ინსტანციაში უკვე მოგებული აქვს და ელოდებოდა ასევე, რომ უკვე აღდგებოდა მის მიმართ სამართლიანობა და ისიც მოკლეს. სწორედ აქ ნაგომდა, რომ ვიკითხე, რა ხდება ქვეყანაში, ანუ ეს სამართლიანობის აღდგენა გახდა ვიღაცებისთვის სახიფათო. რეალურად ციცოცხლისთვის საშიში. მე მოდი ესე შევხედოთ, მე არ მგონია, რომ თქვა ეს ეს ტრაგედიები, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი ფაქტი, თქვა, გახდეს პერსპექტივაში დამაბკოლებელი ფაქტორი, თქვა, ვიღაცა ადამიანებისთვის, რომ თქვა, მათ შეწყვიტონ ბრძოლა სამართლიანობის მაგას გამოვრიცხავ, ეხა ჩვენ ვიბრძოდით მაშინ, როდესაც მართლა პირდაპირ გაგებით ქუჩაში ხოცავდნენ ხალხს. შესაბამისად, ეს არ არის დამაბკოლებელი ფაქტორი. ასევე მინდა დაუბრუნდეთ თქვენ შეკითხვას, სწორად მიდის თუ არა ხელისუფლება, იცით? ალბათ მე თავს თვლი პირადად, მე დაზარალებულა წინა ხელისუფლებისგან და რა თქმა უნდა, ეხა მეც მარ ადამიანი ვარ, მე უფლება ხოლმე რაღაცა გარკვეული ემოციები და პირადად მინდა ჩემი თავიდან ამოვიდე ამ სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მაგ ძალიან დიდი სურვილი ხელახლა ჩატარდეს ჩემი სასამართლო პროცესიდან და დაამთავრდეს იქ რა, ეხა რასაც ვენდობი ახანდელ სასამართლოს, მას შემდეგ რაც ალბათ ნინო დაინიშნა, ცოტა ხანში ალბათ თუ იქნება ამის პროცედურის საშუალება შევიდან კიდევაც საპალაციაში. ხო, რა თქმა უნდა, ჩემ საქმეზე ხა 4 წელი ვიყავი ციხეში არაფრის გამო, იმიტომ რომ თავსთული მართლა ამ შემთხვევაში. სულ მქონდა ეს განცდა სიტყვაზე, რამდენად სწორად იქცევა ხელისუფლება, რამდენად რატო არ ჩქარდება, რატო არის ჩემი პროკურორი დაწინაურებული რაღაცა რაღაცა და ამის ფიქრები სულ მქონდა და სულ მქონდა ამის განცდა, მაგრამ სოფო საუბრობდა ეხა სანამ რეკლამაზე შევიდოდით. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება მივიღოთ იგივე ქაოსი, რაც იყო ნაციონალური მოძრაობის დროს, როდესაც აი უბრალოდ პატარა ერთი ფარატინა ფურცლის ბრალდებით შეეძლო გამოძებელი შესულიყო პროკურორი, შესულიყო სასამართლოში, მე არც წერდნენ ახმას, ანუ განაჩენში ზიგივე, ანუ სარეზოლუციო ნაწილი იქნება თუ ეს იქნებოდა, აი პირდაპირ იყო ჩემი ბრალი, რაც აბა წარდგენილი პირდაპირ არის გადატანილი განაჩენში, არა არ ბაღიარე ბრალს, მაგრამ საშტის ანუ აი ეს არის ცით რა, თუ ჩვენ გვინდა, ჩვენ შევდგეთ როგორც სახელმწიფო, თუ ჩვენ გვინდა რომ მართლა კვადიგივე პროკურატურა იქნება თუ ეს არც აქ ნებისმიერ სახელმწიფო ინსტიტუტი აღვიქვათ როგორც ჩვენი ხო სიტყვაზე ვიცახ, მეც რაღაც მომენტში მიწევს თქვა თვალის დახუჭა, ვიცი რომ რაღაც ისე არ მიდის როგორც მე მინდა, მაგრამ ჩემი სურვილები არ არის ასეთი შედეგი მივიღე, გასაგებია ეს შედეგი მივიღეთ, ეხა თუ ვინმეს მოკლა გადაწყვეტილი მაგას ვერცეთი სახელმწიფო ვერ დაიცავს, კენედი ვერ დაიცავს საკუთარმა FBI-მ და საკუთარმა უშიშროებამ, მაგას არ აქვს ეხა სახელმწიფოს ვალდებულება არის რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ამაზე მეტი ტემპი, ამაზე უფრო მეტად დაჩქარებული და ფორსირებული პროცესმა ჩვენ შეიძლება აი ახელიდან გაგვექცეს პროცესი და მართლა მივიღოთ ის დრო და თქვა ერთი ჩაგრულები გავხდეთ თქვა და ისევ დამჩაგრულებად გადავქცე, ანუ ძალიან მთხილი პროცესია, ძალიან სენსიტიურია და აი ეს ძალიან ისე გვა გასავლელი ფრთხილად, რომ მართლა სახელმწიფო არ დაგვენგრეს. ამ შემთხვევაშიც შეიძლება, რა თქმა უნდა, პირდაპირი ვალდებულება და ამას ნებისმიერი სახელმწიფო ადამიანის ხელისუფლება ამას აღიარეს, ეს მათი პირდაპირი მოვალეობა, მათი ღირსების საკითხია და პრინციპის საკითხია, რომ ეს საქმე იქნეს გამოძიებული.
და ნუ სამწუხაროდ ეხლა ბატონებს არაფერი არ შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის განცდა რომ სახელმწიფო ამის გახსნის ინტერესი არ კონდეს, მე ვფიქრობ ესო და გაზრიადებული. კი და ვარ, ჩვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ამ შემთხვევაში სწორი, თუნდაც ახენელა მიდიოდეს ეს პროცესი, იმიტომ რომ ბევრი პრეტენზია სწორად ამაზე აქვს, რომ იმის გამო რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესი არ დაჩქარდა, ჩვენ მივიღეთ ეს შედეგი. ჩვენ ვიცით პესო ხარძიანი გარდაცვალებამდე ერთ-ერთ ეთერში საუბრობდა სწორედ იმაზე, რომ შეიძლება სიცილია მივიღოთ აქ საქართველოში 70-იან წლების. თვითონ რაღაცნაირად სამეთყოლური აღმოჩნდა მის გამო. სამწუხაროდ, მე ამ შემთხვევაში ვერ ვიქნები ძალიან ობიექტური, იმიტომ რომ ორი თვის განმავლობაში მომიკლეს ორი მეგობარი და დამიჭრეს ერთი. სასიკვდილოდ დაჭრეს, გაიმეტეს, მაგრამ გადარჩა და ამიტომ ჩემთვის ძალიან რთულია ლაპარაკი, რომ აი დაველოდოთ, რაღაცა იქნება, რაღაც უნდა დაველოდოთ, ხო კიდე მორი მეგობარს რომ მომიკლავენ. მე სხვათაშორის შეთვლილი მაქვს, ყველამ ვიცით ჩვენ პოტენციური ჩვენი მტრები ვინ არიან და ვინ გვერდჩის, ისევე როგორც ბესო მიწოდა და ჩვენ მაგალითად მე ჩემ ოჯახში მაგვაქვს მოლაპარაკება, რომ ერთ-ერთს ვისაც შეეხებიან, ან მე ან ჩემ მეუღლეს, ღმერთ მეფერ ჩემ შულს, ჩვენ ვიცით ამას ვინ გააკეთებს და ოჯახში არ დავუტოვებთ არაფერს. აი მე ვამბობ ამას ხმამაღლა რა. აი არა სხვა, იცი რა, სხვა ძალიან დიდი ბიჭი, არა, ხომ გააკეთე. არა, ხტები სხვა მექანიზმი, მე არ არჩევ. მესამე ფირმაში არის. არა, აქ კონკრეტულად ერთი ძიუიდეთ. ხო, მე ვიცი თუ მოაკამდა მეგობარი მომიკლეს გვერდზე სადარბაზოში მიწევს. უახლოესი მეგობარი, რომელიც ამბობდა გვარებს სახელებს, ახლა მე ვარ საჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყოფილი თანამშრომელი. მე ძალიან კარგად ვიცი, როგორ შეიძლება და ბესო საქმის ძალიან მალე გამოძიება. ის დღე, როცა ყველამ ვიცით, რომ ციხეში ჩიტი ვერ შეფრინდება, ხო? ის დღე, როდესაც გადააფორმა ოფიციალურად ბესომ თავისი ქონება, ეს არის აღრიცხული ჟურნალში, ვინ შემოვიდა, რომელი ნოტარიუსი იყო შემოსული. ეს ნოტარიუსი ვის ესაუბრებოდა? ანუ ერთ დღეში შეიძლება და დადგენა ვისი სურველი აღასრულა ნოტარიუსს? არ ვიცი, აი მაგას კითხულობ, ვის ინტერესია? მე ამას მეც კი არაფერს არ მომობ. ერთ დღეში შეიძლება და გამოძიების დასრულება. ბესო მეც თქვა, სხვათაშორის, როდესაც მობრუნდა პროკურატურიდან, ეს თქვა რომ დღეს უნდა დამთავრებულიყო და სამი თვით გამიწელესო. ეს ხომ ბადებს ეჭვს რომ პროკურატურამ სპეციალურად გაუწელა? რა თქმა უნდა, ანუ გუშინწინდელი ამბობდა რომ ნაცვლისშვილის და რაღაცების დამთავრება. არა, გუშინწინდელი ფაქტს ვამბობ, სამი თვით გადაუდეს. ის ამბავი რომელიც უნდა დასრულებულიყო, ანუ კარხასიაძე იყო საწყალი ბესო რომელიც მიდიოდა და ამბობდა რომ დღეს დასრულდება ჩემი საქმე და კუსტბა ისევ ჩემი იქნებაო, ის წილი რომელიც ეკუთრადა და მოვიდა გულნატკენი, იმიტომ რომ მე ვერ ხვდები სამი თვით, რატომ გადა მიწესო. რა თქმა უნდა, მე ლეგიტიმური ეჭვი მიჩდება, იმიტომაც გადაუწეს რომ ეს წილები უკვე ვიღაცას გადანაწილებული ქონდა. დღეს ადამიანის სიცოცხლე ღირს 20000. 20000 ჯდება რომ უკონტროლო ტერიტორიიდან ჩამოვიდა ეს ადამიანი, ჩაიდინოს ეს საზარელი დანაშაული და გაქრეს. 15-20 წუთი უნდა საქართველოს ტერიტორიიდან უახლოეს საზღვრამდე მირბენას და გაქრობას. ამიტომ რა თქმა უნდა, გაცილებით მარტივია 20000 გადაიხადო, ვიდრე მილიონები გადაუხადო ამ ადამიანს. ამიტომ უმართავი პროცესი დაწყებული. არანაირად ჩვენ დაიწყება თუ არ დაიწყება, ჩემთვის დაწყებულია უმართავი პროცესი, ამდენი ადამიანი დამიხოცეს თვალწინ. და დღეს ხოცეშოვის რამოდენიმე ჟურნალისტი აქ უკვე შიშით დაწერილი, რომ ჩვენ უკვე აღარ დავწერთ და მოვერიდებით ამ თემებზე საუბარს, იმიტომ რომ შიში გაგუჭდა. სამარცხვინო არ არის დღეს რომ ჟურნალისტ შიში უჭდება. მე ყველას ვუთვრი, რომ არანაირი შიში არ გამიჭდა, აქეთ გეშინოდეთ ჩემი. სხვა დაცვის მექანიზმი. მე ორი დღე პოლიციაში ვიყავი დილიდან საღამომდე. ჩვენ დავასახელეთ სავარაუდო მკვლელი, ვინ შეიძლება და ფილიყო სავარაუდო. აი გუდაძე საქმეზე 17 თებერვლის საქმეა. ბესო ისა ვესო აპატია მერაბ, ჩვენ ყველა შვილები გვყავს და დადიან იგივე საცურაო აუზე. ბავშვებით იყო გატენილი ქაურობა, ახალი გამოსულები იყვნენ ზუსტად ცურვის სექციიდან, როდესაც 6 ტყვია გაისროლა ადამიანმა მაყუჩიანი იარაღი და დღეს დაჭერილი ეს ადამიანი არ არის. გახსნილი არ იყო კამერები მთელი კვირის განმავლობაში, სანამ ერთი კვირის მერე არ ავტეხე ერთი ამბავი. უბრალოდ არ იყვნენ, როგორ შეიძლება და იქ სადაც ჩვენ ხო ვიცით რომ იმ აუსთან ყველგან კამერებია და ყოველთ ერთ არ ვიცი, მაგას ვკითხულობ რა ხდება. ანუ ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს. რა თქმა უნდა, საბოტაჟე, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს. კიდევ ერთხელ გეუბნები ამ საქმეზე, ყვირილი, მე ერთი კვირა ვთხოვე რომ მე არ ჩავერევი, იმიტომ რომ იქნება იმუშაო და ერთი კვირის მერე ვეკითხები, კამერა ამოიღეთ და არაო მეუბნები. არა, სხვადასხვა ეგ დამახასიათებელია, იმიტომ ახლა ამას წინათ ხო გახსოვს, ხო, ჩვენ გამოვიდა გენერალური ინსპექცია შინაგან საქმეთა სამინისტროსი და რო ადამიანი განთავისუფლეს, ახლა თქვათ იგივე აი ეს ადამიანი რომელიც უკანონოდ გადაცემდა გივითარ ამაზე თქვა თა ოპერატიულ მასალას, ეხლა რატო გამორიცხვის მეთოდით, ეხლა არ გამორიცხავ, რა თქვა, ეს ძველი ნარჩენი ვიღაცა რა ქონდა, ეხლა
სრულად ეხა ესეთი კონტროლი არის ის რაც ქონდა სააკაშოს. ანუ დემოკრატია. მაგრამ ამორწელილად წერდეთ ნახევარში ხომ შეიძლება და ახალი კადრების მომზადება, ხო? ანუ ვიღაც სულ არა, სურვილი არ არის, კადრებს არის, სურვილი არ არის. გამომძიებელმა ერთ რამეს ვიტყვი კიდე, ბიჭი რომელსაც 6 ჯერ ესროლეს, შინაგან საქმე პროკურატურამ საქმე აღძრა სხეულის დაზიანებით და არა განზრახკვლელობის. ანუ კვალიფიკაციაც არასწორეთ იყო მიცემული, მე თხოვდნენ გუდაძეს რომ ხელი დაადევ სამი მე ვესწრებოდი ამ პროცესს. სამი ბიჭი და სურათი დაუწეს და გუძაც მოთხო მე როგორ უნდა დავადო მე დაზარალებული ვარ წვიმაში საშინელი ამინდი იყო ვიღაცა მესროლა როგორ უნდა დამენახა მithumetes ეგრეთ წოდებული კაპიშონი ქონდა გადაფარებული მაგრამ არც ჩატარებულა არაფერი რამდენი ხანი გავიდა ანუ საბოტაჟია თუ კვალიფიკაცია არ ყოფილით საბოტაჟია შეიძლება ორივე ერთად ხო არა იცი რატო იმდაგეთ მოდით ნიკოლოსაც კი არა იცით რა კვალიფიკაციაზე რო საუბრობთ ეხა ახსენე საგერ ლევანმაც თქვა რომ როგორ ხდებოდა ბრალის აყენება ადრე დიდი ჯაბა ასე იყო და ნამდვილად იმაზე მსჯელობა ბრალის წარმოებაზე და ადვოკატის ეშინოდაც ადრე შევარდნაძის დროს მიუხედავად იმისა რომ საუბრობენ რომ რაღაცა უსამართლობა იყო მაშინ უფრო მეტად ფასდებოდა სიმართლე და სასამართლო შეიძლება და სიმართლის მიღწევა ვიდრე სააკაშვილის პერიოდში ადამიანები დააჩლუნდეს კოფი ფეისტის გადადიოდა ბრალი კიდე კეთხელ გემოებთ ხა ისეთი აი ატალანტი არის გასატანი მართლა ისეთი ბრალები იყო გაგიჟდებით რა მართლა სოციალისტური შეჯიბრებები ხო შეიძლებაოდა გვარები სოციალისტური შეჯიბრებები ხო მე პირადად პროცესზე ყავი და მიმანუთხე რა ქვია მოსამართლე პროკურორმა უთხრა და იმას ადვოკატს რომ გაჩერდეთ რომ შენ შეგიძლიათ ნარკოტიკსო რა აი პირდაპირ ესე იგი მიდიოდა და დღეს მე იმიტომ ვიძახი რომ მე სასამართლოს უნდა გაიწმინდოს იქ აი ამ დამნაშავე მოსამართლეების გამ თუ სწორედ მათი უკანონო გადაწყვეტილებების შედეგად ხორციელდებოდა აი ეს უკანონო განაჩენები რა შეიძლება ხა სამართლიანობის ადგენ ჩვენ ასე ვიძახით უკვე ორი წელი აი სიმონ ვიზენტალის უნდა გაიწმინდოს სიმონ ვიზენტალის უნდა გაიწმინდოს და თუ დახოც ეს ხალხი მე ხა გინდა გაიწმინდოს გინდა ისედაც არა ეხა გაწმენდის პროცესი ეხა ერთი რამე უნდა თქვა რა ეხა ვინც ამ სისტემაში ყოფილა და უმუშო ერთი ხელის მოსმი ეხა რომ ყველა გაუშვა პოლიციიდან უშიშროებიდან ესე არ ხდება უშიშროებაში ეხა უშიშროებაში ადამიანები ფლობენ კონკრეტულ ინფორმაციებს ხო ეხა ამ ადამიანების ესე რომ გაყარო ეს არ გამოა შეიძლება მათ ეს ინფორმაციები მე სხვანაირად გამოიყენონ აქედა გამომდინარე აქ უნდა ყოფილიყო პოლიტიკა ხო ვინც დანაშაულია მართლა პასუხი უნდა აგოს მაგრამ ვინც ძას დანაშაული არ მიუძღვის მაგრამ გარკვეულწილად ნუ აი რეჟიმის დროს მუშაობდა ის მაინც რომ დაქვეითდეს მაინც და არ შეიძლება ეხა რომ მოწინავე პოზიციებზე იყოს ის ხალხი ვინც მართლა იყვნენ აი ამ რეჟიმის განმამტკიცებელი მაგრამ ერთი ფაქტია რომ ხა ბევრი ეხა თქვენ როდესაც საუბრობთ აი როგორ ეხა როდის ვინ უნდა გასამართლეს პროკურატურაში შეიქმნა სამართალ წარმოების პროცესში ჩადენილი დანაშაულებს გამოიძიებს ეს დეპარტამენტი თავად ეს სიტყვა მიგვანიშნებს რომ ვინაიდა სამართალ წარმოების პროცესში გამომძიებელი იყო თუ პროკურორი ჩაედინა დანაშაული იმან პასუხი უნდა აგოს ანუ ის ეხა არასწორი ინფორმაცია მიეწოდება საზოგადოებას რომ ის დეპარტამენტი მხოლოდ ქონება წართმეულ ადამიანების საქმეებს გამოიძებს ეს დეპარტამენტი გამოიძებს ყველა დანაშაულს რომელიც ეხება უშუალოდ სამართალ წარმოების პროცესში გამომძიებლის პროკურორის თუ სხვა პირის სახელმწიფო ჩინოვნიკის უკანონო ქმედებას აქედან გამომდინარე ბევრი პროკურორი მიეცემა აი გამაზია საუბარი ორი წლის წინ შექმნილიყო თავიდან ხო აი გვახსოვთ ლევან რომ როდესაც მოდიოდნენ ხელისუფლებაში იყო საუბარი რომ შეიქმნებოდა ეგრეთ წოდებული კომისია რომელიც გადახედავდა მართლმსაჯულების დამდგენი კომისია მაგრამ ეს არ შეიძლება მერა ბევრი გაწავიდა ხა ჩვენ უვიტყვით რომ არავინ არ წასულა გარკვეული გაცხრილა მოხდა ამ სამინისტროებიდან ხო პროკურატურიდან და შინაგან საქმეთა არა ინსტიტუტასვე რო დაწყებული მართლმსაჯულების დამდგენი მე ხო მაგრამ ინსტიტუტასვე ვერ მოხდებოდა ამ საქმეების გადახედვა ვინც უნდა გადაეხედა საქმე ხო უნდა გამოთავისუფლებულიყო ეს სისტემები იმ ადამიანებისგან ანუ ამას მომზადება ხო ჭირდებოდა აი ამ საქმე მივიდეთ მაგ მე მე კვალიფიციური კადრების ნაკლებობაც არის იცით რა ამ ადამიანებმა სააკაშვილმა სპეციალურად ის გამომძიებლები ის მართლა პროფესიონალები გაუშვა ჩარეცხა პროკურატურა და ხალხი მე მახსოვს პროკურატურიდან ხალხს უშვებდნენ 10 წუთში ვინც ვერ დაბეჭდავდა ერთ თაბახ ფურცელზე ეხლა 10 წუთში ეხლა რა ის ხო არ არის რა ქვია ეს რა მიდგომა არის ადეიშვილმა ისეთი პროკურორები დანიშნა რომელსაც არ უნდა დაესვათ კითხვა რატო
გეთყოდნენ, იმიტომაც ის იქნა შერჩეული ეს ახალგაზრდა გოგო ბიჭები და ჩვენ გვყავს გარკვეულწილად ის კადრები დღეს. ანუ პროკურატურა არაერთხელ აღუნიშნია თავად ღარიბაშვილს, ივანიშვილსაც აღუნიშნია, რომ ამ კუთხით არის შიმშილი ნამდვილად კადრების. ამიტომ ზოგჯერ როდესაც საუბრობთ იმის შესახებ, რომ პროფესიონალიზმის დონეც არ არის, იმიტომ რომ ის კადრები გაუშვეს ამათმა. შეიძლება ეს სააკაშვილის გარკვეულ რიტორიკა რომ შევარდნაძის დროს ვიცი ყველა მექთამე იყო მე ვიცი პროკურორი ტაქსაობდა საერთოდ არა ესეთი რაღაცა რომ ყველაზე დაუერთეს ერთი წუთი ხარ რას მელაპარაკებ არა იმიტომ რომ შევარდნაძის კადრი ვინც იყო ის ყველა ცუდი ესე არ შეიძლება არა ყველა კარგი და ყველა პროფესიონალი გაუშვეს ასე ლაპარაკიც არ ვარ გაიხა ძალიან და მიხელ სააკაშვილის რიტორიკას მე ნუ დამაბრალ ძალიან დიდი პროცესი არა იმიტომ რომ შევარდნაძის კადრებზე აქვს აქცენტი გვენეტაძეს რომ ვერაფერს ვერ იძახდნენ ერთადერთი იძახდნენ იმას რომ ეს იყო შევარდნაძის კადრი და დაავიწყდათ მაჭავარიანი ბაბაშვილი არა ეს ესეთი პოზიცია როა შევარდნაძის კადრი ეს ცოტა მახსოვს რა იყო მაშინ ძალიან დიდი ბოდიში მახსოვს მექრთამე კორუმპირებული სისტემა შევარდნაძის დროს ძალიან დიდი ბოდიში არავის ბოდის არ მოუხდი მახსოვს სააკაშვილის დროინდელი მოძალადე ხელისუფლება კორუფცია იყო ელიტაში ძალიან კარგად მახსოვს ეს ვერც მაგათ ვერ მოუხდი ბოდიში რაღაცა თუ ლაპარაკა პროფესიონალიზმზე ეხა რა შეიძლება მე პრეტენზია თათერთი მექნებოდა რომ აი ორ წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩვენ შეგვეძლო მოგვემზადები ანუ დირექტივად მიეცათ იმ რაღაცა აკადემიისთვის რომ მოამზადე კადრები ნუ ჩავანაცვა პოლიციელი რომ მოიყვანო ხო ახალი პოლიციელი საიდან რაღაცა მოიყვანო გაზარდო ნუ ხო ნათესავებში ბიძაშვილებს არ უნდა ეძებო მარტო ხო ანუ გაზარდო ასწავლო კვალიფიკაცია მიცე სადღაც მოძებნო ძველი არ არის აუცილებელი ეს ხომ უნდა ვასწავლოთ ხო დღეს ვინც არის იგივე საბოტაჟის თემა მე გამოსავალს ხედავ იმაში რომ აი ყველაზე მეტი ალბათ ეს საჯარობა ამაზე ყველამ უნდა ვილაპარაკოთ ახლა ალი რასაც მოყვა ეს ამბავი არც გამიგია ასეთი რაღაცები ალბათ ხდება ერთადერთი გამოსავალი ხა ესე ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ვინც არ ვართ ეხა უშუალოდ ხელისუფლების წარმომადგენლები ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვილაპარაკოთ და რაც მეც ვილაპარაკებ მე არა ვარ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ახლა ბატონ ნიკოლოზს რა მოეჩვენა არც მაგრამ ვერავი ვერ მეტყვის იმას რომ მიხეილ სააკაშვილის რიტორიკა რაღაც როდესაც მე გავაკრიტიკებ ხელისუფლებას მეცხოვშია რა თქმა უნდა როდესაც მე ნუ შევაფასებთ როდესაც მე გავაკეთებ და ვიტყვი რომ ჩემი ხელისუფლება უშვა რაღაცას ასრო აქ აშავებს აქ არასწორად იქცევ აქ პოლიციამს არასწორად გააკეთა მე ზუსტად ვიცი რომ ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ მინდა უკეთესი ხელისუფლება, რომელსაც მე ვქირაობ. ამაში მე ეჭვარ მეპარება, თქვენ თუ გეპარებათ ეჭვი ეს თქვენი საქმეა. ვისით ამიტომ ჩვენ ყველამ საჯაროდ და ღიად უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. ოღონ ისტერიკის გარეშე მე არ მგონია რომ ხვალ მართლა სიცილია გვაქვს აქ, მაგრამ აქამდე დღეს თუ არ ვილაპარაკეთ ამაზე, ყველა კონკრეტული შემთხვევა, რაც ჩვენ მოყევი, სხვა შემთხვევებიც თუ არის, სადღაც პოლიცია რაღაცას არიძიებს, ვიღაცა სადღაც რაღაცას არ ვიცი რა, რის გამო, კორუფციის გამო თუ ნეპოტიზმის გამო, სადღაც თვალი დახუჭა. ამაზე ყველა მიერ და საჯაროდ უნდა ვილაპარაკოთ. ლევან, თქვენი მეგობარი ირაკლი გორძაია საუბრობდა იმის შესახებ, რომ აქ კვალი მიდის რაღაც ლაშანაცვლიშვილთან, მიდის ჯანყარაშვილთან, საერთოდ ღარიბაშვილისკენაც კი გაიშვიე რა ამის ხელი და საუბრობდა რომ ამ ადამიანებს არ სურთ და არ სურდათ ამ საქმების ბოლომდე მიყვანა. შემდეგ მოყვა ხელისუფლებიდან პასუხი, რომ ეს არის მიზანმიმართული დისკრედიტაცია. ამიტომ ეთანხმებით თქვენ ირაკლის ამ განცხადებას. იცით, არის ხა ცოტა ესეთი სიტუაცია არის ირაკლიმ თქვა და ალბათ ეს პოზიცია ირაკლიმ უნდა დაიცვას. მე თქვათ ირაკლის არც უფლებამოსილება მოუწია ჩემი რომ ისე თქვენ რამდენად ეთანხმებით ესე იგი მე შეიძლება ჩვენ ვიმჯეროთ აქ მხოლოდ ფაქტები თქვათ ის რომ თქვენ დასვით წეღან შეკითხვა თქვათ ამის ორი წლის განმავლობაში რატო არ მოხდა ეს ყველაფერი ეს ძალიან საინტერესო არის და შეიძლება ეხა მე მქონდეს ამასთან დაკავშირებით ჩემი აზრით მაგრამ ყველაზე კარგი იქნება და სწორი იქნება მე ვფიქრობ თუ თქვენ შეძლებთ თქვა თავად მე მგონი ლაშანაცვლიშვილი მოიწიოთ ან ბატონი კვილაშვილი რომელიც მაშინ გენერალ პროკურორი იყო
ეს ძალიან კარგი იქნება. Რა თქმა უნდა, ბევრი რამე შესაძლებელი, ანუ იგივე ეს დეპარტამენტი შესაძლებელია შექმნილიყო 2 წლის წინ. სხვათაშორის ეს დეპარტამენტი შეიქმნა მას შემდეგ, რაც ბატონი ურა გარდაიცვალა. Ну, შეიძლება საფუძველი იყო ამის შექმნის, მაგრამ ყოველთვის დაჩქარდა. Ну, სამწუხაროდ არ ძალიან ცუდი იქნება და ალბათ ესეც მოხდება, მაგრამ ну, გამოვარო, თქვა ისე ვთქვა ბესო ხარძიანის გამო, კიდე რაღაცა პროცესი დაჩქარდა. Ну, ეს ტემპი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია თქვა ზოგს ეს ტემპი აღიზიანებდეს, მაგრამ ბევრი რამის გაკეთება შეიძლებოდა, თქვა ადრე, თქვა იგივე ხარვეზების დამდგენი კომისია, რომელზეც იყო საუბარი და რომელიც შემდეგ შეწყდა ძალიან ცუდი არგუმენტით, რომ თითქოს ახლა სახელმწიფო ფული არ აქვს, სახელმწიფოს ახლა მე პირადად საერთოდ არ ვითხოვ სახელმწიფოსგან, ისიც მე უხერხულება სტრასბურგში რომ აქვს არჩეული შეტანენ და იქ რაღაც ანაზღაურება, მაგრამ სხვა გამოსავალი არ მაქვს, წინააღმდეგ სხვა ინსტანცია ჩემთვის არ არსებობს, თორე ძალიან დიდი სიამოვნებით გამოვიტანდი სტრასბურგიდან საქმეს, თუ ნახავდი რომ აქ შესაძლებელია ხელახალი სამართალ წარმოება, რომ თქვა ფინანსურად არ დაწოლო და თქვა ჩემი სახელმწიფო საქართველოს ხალხს გადამხდელებს, მაგრამ სხვა გამოსავალი არა გვაქვს. მე არ ვიბძე ათანხის დაბრუნება მინდა, არც ქონების დაბრუნება მინდა. მე მინდა უბრალოდ დავსვა, დავჯავნიშნო სასამართლო და დაიწყოს პროცესი. მე ხა თქვა სტატუსი მაქვს, რომელიც თქვა პარლამენტმა მომანიჭა, რომელიც აირჩია მილიონზე მეტმა, უფრო მეტია, ვიდრე თქვა ერთი მოსამართლის გამოტანილი განაჩენება, განაჩენი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ეს პროცესი მინდა დავძრა. ანალოგიურია სხვასთან შედარებით და ну, რა თქმა უნდა, პასუხი თქვენ კითხვაზე ვცემთ, რომ ამის გაკეთება შესაძლებელი იყო 2 წლის ადრეც. რატო არ გაკეთა? ამაზე ჯერ გაგვწეს ლაშანაცვლიშვილმა პასუხი და შემდეგ თქვენ არ ფიქრობთ, რომ კონკრეტული პიროვნებები შეიძლება იყვნენ აქ გარეული, რადგან დაასახელა იაკო? ხო, ну, მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს ირაკლის პოზიცია. ლალის აზრით, თქვენ რას ფიქრობთ კონკრეტულ ამ პიროვნებებზე, ვინც დაასახელდა და თქვენ საუბრობთ ერთ საქმეზე, რომელიც არ გამოიძიეს, ამ საქმეს გამოძიების იმედი რამდენად? ის საქმე, რომელიც არ გამოიძიეს, მე მეცაც გეტყვით, მე გვარები მივუთითე პოლიციელების, რომლებმაც აქეთა მხარესთან, ანუ დაზარალებულ მხარესთან ჩამოიარეს, ნარკოტიკი დაუდეს და უთხრეს, ხომ ვიცით, ეხლა ჩვენ შეგვიძლია იგივე მეთოდით. ეს ახლა ხდება, ორი თვის წინ მოხდა. ორი თვის წინ, ორი დღე. არა, ის თავის საქმეში შეგვიძლია ჩვენ გავიხსენოთ. მე მივიღე ამ ადამიანს, იმიტომ რომ ძალიან ძიმეთ იყო. მე მივიღე შინაგან საქმეთა სამინისტროდან ზარი, რომ მობრძანდი თქვენ საქმეზე დავილაპარაკოთ. მივყევი ამ ადამიანს, რომელსაც მართლა ნაწლავები ხელით ეჭირა და მოყვა. დღესაც მუშაობს ყველა თანამდებობაზე. დღესაც ხო არ ვიცით ვინ ეს როლა. ის იქაც მაყუჩიანი არაღია. კანონით, როდესაც მაყუჩიანი არაღია, ეს არის ანტერორიზმი, ან არის გაზრახ შეკვეთილი მკვლელობა. პოლიციელები უბნებოდნენ, რომ ჩვენ ნარკოტიკს დაგიკეთეთ. ეხლა მეგობრებს დიახ, ორი თვის წინ. ყველა ისევ თავის ადგილზე მუშაობს და მე მინდა თქვა, მე ხა არ ვიცი. არ მე დავწერე, მე არ მქონდეს ხა იქ დაწერილი განცხადება, საერთოდ არ ვილაპარაკებდი ამაზე. მე კანონით მივდივარ. აი ყველანაირად მინდა ამოვწურო კანონით ციარული. ეს ჩემი განცხადებები დევს პოლიციაში დღესაც და ხო? ორი თვის წინ. არა, არ მინდა აქ რატომ დავწერე. სად რატომ იცი მათ ოჯახები ყავთ ხა, როდესაც мама დამნაშავე ბავშვებმა რა დაშავეს. ანუ აქ მე ოჯახს ვფრთხილდები ხა, ყველა ხო არ შეიძლება მოხარშო ერთ ვაფშე არა ოჯახის წევრები რომელიც უყურებენ დღეს ჩვენ გადაცემას და იმან აკოს პასუხი ვინც ეს გააკეთა ხო რაც შეეხება ხა ირაკლის განცხადებას მე პირდაპირ გეუბნები რომ ზუსტად არ ვიცი ხა ალბათ ირაკლის იმაზე მეტი ფაქტი აქვს ხა ირაკლის საჯელახსრულების დეპარტამენტში მუშაობდა ირაკლის ქონდა პირდაპირ ღია შეძლო ძალიან ბევრი ბოლობო ტენდერებზე ქონდა წვდომა რაზეც ხშირია ხოლმე ლაპარაკი მე არ ვიცი რას გულისხმობთ და გავიგებთ მე ერთი რამე არ მესმის რატო ღიზიანდება ხელისუფლება როდესაც ჩვენ მივმართავთ მათ თხოვნით რომ დაგვიწ აი ეს არ მესმის. იმის მაგალითად რომ გითხრას რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ოცნებიდან გუშინდელ გადაცემაში, კი იმედის კვირაში, ოცნებიდან გამოდის დეპუტატი, რომელიც ამბობს რომ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთო? მე ზუსტად გამახსენდა ბაქრაძე რო იძახდა ომის დროს, ჩვენ რა გავაკეთოთო? კანონის დებულობაში ამდენი ხარვეზი რო გაქვს, დაჯექი დეპუტატი რო ხარ და მიხედე ჩა, მიყევი ამას, მუხდა გაასწორე. ხო, ჩემი როგორც უფლებადამცველის, როგორც ჟურნალისტის, როგორც არასამთავრობოს ხელმძღვანელი, ანუ ჩვენი საზოგადოების ნაწილის ერთადერთი მოვალეობა უფლება რაც გვაქვს რომ ვუთხრათ რომ ხახნო აქ რაღაცა პრობლემა გაქვს იმიტომ რომ გულშემატკივრები ვართ იმიტომ კი რომ ჩვენ ვასრულებთ ნიკას ბოლოს ვითხავს მოკლედ და ერთ სიტყვი ეთყობა სოფო ვერ გაიგო ის რომ რეალურად მე ხა ისე ნუ შევარდნაძის კი არ მივტირი და შევარდნაძის ხელი ჩვენ შეფასება მაინც არა უბრალოდ ერთ სიტყვა მე ვიცი და ეს აღიარებული არის და მე ვარ იურისტი და ვიცი და შეხება მაქვს ამ წრეებთან და უშუალოდ საქმიანობ ამ სფეროში უბრალოდ პროფესიონალი კადრები შევარდნაძის დროს უფრო იყო ვიდრე სააკაშვილის დროს და სამწუხაროდ ეხლა ეს არის კარგი ამ თემას
Am ხელისუფლებას უბრალოდ ეს ხალხი გამოუდას განაჩენს და როგორც მოიყვანა ამ ხალხმა ეს ხელისუფლება ისე წაიყვანს. აქედან გამომდინარე მე ფიქრობ რომ უნდა იქნას შესაბამისი დასკვნები გამოტანილი. ჩვენ უნდა ვიყოთ მეტად საჯაროები უნდა ვიყოთ ალბათ და ნუ შევეცად თავი შევიკოთ რა პოლიტიკური ქულების ჩაწერისგან ყველა კონკრეტულ უკითხავებიან ამის გამო. ეს კიდე წაგეკეთებ. და მედია უნდა იყოს ასთავორია თავისუფალი და სასამართლო. და ეს არის გარანტია რომ ქვეყანა. დიდი მადლობა ნიკოლოზ ჯავანაძე, ლალი მოროშკინა, ლევან გოგიჩაიშვილი და სოფო ხორგვანი იყვნენ ჩვენი სტუმრები. გადაცემა რეზიუმე ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით.